საქართველოს კულტურის სამინისტროსა და ბასტრა ფილმსის ორგანიზებით სინთეზური ხელოვნების გამოფენა გაიხსნა. დამთვალიერებელს სხვადასხვა თაობის 50-ზე მეტი ქართველი მხატვრის 100-მდე ნამუშევრის ნახვა შეუძლია. ძალიან საინტერესო გამოფენა. კულტურის სამინისტროს სიამაყით შეუძლია განაცხადოს, რომ ხარი დაუჭირა ამ გამოფენას, დღეს გახსნა არის, თორემ ეს გაგრძელდება კიდევ. ძალიან საინტერესო სინთეზია, ასე ვთქვათ, საყოფაცხოვრებო ხელოვნების და კლასიკური ხელოვნების, მათ შორის სახვითის, ლიტერატურის და სხვადასხვა კუთხის. ეს არის სინთეზური ხელოვნების გამოფენა, რომლის იდეაც გაგვიჩნდა შარშან და კულტურის სამინისტროსა და მერია ის ორი ხარდაჭერი და ორგანიზებით ჩავატარეთ ქარვასლაში. მიზანი ჰქონდა საქველმოქმედო. წელს უკვე განვითარდა ეს იდეა და მიიღო უკვე ამ გამოფენას ქვია ბუენდია, რაც ნიშნავს კარგ დღეს.